მე ვარ ნიკოლოზ ირიციანი, 6 წლის. ვსწავლობ მეექვსე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმეა ფეხბურთის თამაში. უკვე ორი კვირა ვთამაშობ ვერც ჯორჯიაში. იქ უკვე მყავს ბევრი მეგობარი. ყველაზე კარგად ვთამაშობ შეტევაში. გამოგძანდია ბევრი გოლი. უკვე გავიტანე 20 გოლი. ერთი გამომივიდა ყველაზე ლამაზი. მირბოდი და მომცეს პასი. ხუთი მოვატულე და დავარტყი. ბურთი შევარდა მარცხნი ქვემოთ. ჩემი საყვარელი ფეხბურთელი არის ლამინ იამალი. საყვარელი გუნდია ბარსელონა. საქართველოს ნაკრებში მინდა ვიყო 9 ნომრით. რომ გავიზრდები, მინდა რომ ფეხბურთელი გავხდე. ბავშვობაში მინდოდა გამოსვლაში ლამინ იამალი. მე ფეხბურთს ვითამაშებ 50 წლამდე. მერე გავხდები მინისტრი. სკოლაში მყავს კარგი მასწავლებელი. ლამაზია და ცოტა სცხუბობს. ეს მასწავლებელი არის ილია დავითაძე. ჩემი ოცნების საცუქარია სათამაშო კუბიკები. სამოგზაურო მინდა ჩინეთში წავიდე. წინა ბავშვობამ დამიტოვა კითხვა, რომელია ჩემი საყვარელი თამაში. ჩემი საყვარელი თამაშია მგელობანა. შემდეგ ბავშვს უტოვებ კითხვას. მე ვარ თუ არა კარგი ბიჭი? მე მგონია რომ ვარ ძალიან კარგი ბიჭი. მარტო ერთი ბიჭი კარგია ჩემზე. ეს არის ჩემი ძმა სანდრო. ბედნიერება არის ფეხბურთი და დედიკოს ჩახუტება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.